Ministri Germaniaši kartolil samkhedroebis tsrtnas daestro. Bazaze stumrobisas Levani Zorias tsrtnebis mimdinareobis shesakheb prezentatsia tsarudgines da gadasrulis stavlebis shesakheb detaluri informatsia miatsodes. Stavlebis khelmzvanelobiskan kartoli samkhedroebis done dadebitad shepasda 22 batalioni gaertianebuli mravaleronuli mzatqopis tsentrshi irtvian stavlebas gadis sabolo shepasebis shemdeg ki kvedanaqopi afganetshi tkitse mkhardaqaris misiis shesasrule Владгаем к завреба. Как практикулат ყველანაირი არსებობს ინფრასტრუქტურა იმისთვის რომ მაქსიმალურად დაიუმაღლონ ქართველმა სამხედროებმა თავიანთი კვალიფიკაცია, პროფესიონალიზმი. ჩვენ მქონდა ასევე შესაძლებლობა ამერიკელ გენერლებთან ერთად განგვეხილა შესაძლებლობა იმისა, რომ გადასროლის წინა სწავლებები ჩავატაროთ უკვე საქართველოში და ეს პროცესი მომავალი წლიდან დაიწყება. გერმანიაში გაერთიანებული მრავალ ეროვნული მზადყოფნის ცენტრში ქართული ქვედანაყოფის ავღანეთში გადასროლის წინა მომზადების საჩვენებელ სწავლებას დავესწარი. ქართველი და ამერიკელი სამხედროები წურთნებს ერთად გადიან და მისიასაც ერთმანეთის მხარდამხარ ასრულებენ. მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს მრავალწლიანი პარტნიორობისთვის. მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ქართველ სამხედროებს და ქართველ ხალხს გლობალური უსაფრთხოების საქმეში შეტანილი წვლილისთვის. ჩემთვის დიდი პატივია გერმანიაში მინისტრ იზორიასთან და გენერალ მაიორ ბორნთან შეხვედრა. ჰოჰესფელში მდებარე მრავალეროვნულ მზადყოფნის ცენტრში ქართული ქვედანაყოფის მისიისთვის გადასროლის წინა საჩვენებელ სწავლებას დავესწარით. ქართველი ჯარისკაცების სწავლებას ამერიკელ საზღვაო ქვეითებთან ერთად გადიან. ეს წურთნა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის სამხედრო და უსაფრთხოების სფეროში ღრმა და ძლიერი პარტნიორობის სიმბოლოა და გვაჩვენებს, თუ როგორ ემზადება საქართველო ნატოს მომავალი წევრობისთვის.